საქართველო ამჯერად წითელას ეპიდემიის საშიშროების წინაშია. ამის გამო გორის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრში მოსახლეობას წითელას ვირუსის თავიდან ასაცილებლად ვაქცინაციისკენ მოუწოდებენ. ორგანიზაციის ხელმძღვანელის განმარტებით ეპიდემიის თავიდან ასარიდებლად საჭიროა მოქალაქეებმა მედიკოსების რჩევები გაითვალისწინონ და უფასო ვაქცინის გასაკეთებლად შესაბამის დაწესებულებებს მიმართონ. ბოლო მონაცემებით ქვეყანაში წითელას 312 შემთხვევა გამოვლინდა. Წითელა არის ვირუსული ინფექცია, რომელიც მწვავედ იწყება. Ტემპერატურის მომატებით, რომელსაც თან ახლავს ხველა, რინიტი, კონიუნქტივიტი. Დაახლოებით 30%-ში ბავშთა ასაკში არის, უფრო ბავშთა ასაკის ინფექცია, დაახლოებით 30%-ში გართულებებით მიდის, როგორც არის ყურისანთება, როგორც არის პნევმონია და ენცეფალიტები. ყველაზე კარგი საშუალება წითელასაგან თავის დაცვა არის ვაქცინაცია. ჩვენი ეროვნული კალენდარით 1-5 წლის ასაკში იცრებიან ბავშვები. 2015 წლის შემდეგ გორში წითელას არც ერთი შემთხვევა არ ჰქონდა. 2018 წელს უკვე ჰქონდა 9 შემთხვევა და ამჟამად უკვე ორი კვირის მანძილზე, უკვე 2019 წელში 2 დადასტურებული შემთხვევა აქვს.